მე რაც დავიწყე ხო, როგორც გამოვჩდი, მე მგონია, რომ ჩემი რაღაც ინდივიდუალიზმი თუ არ აგაქვს, ისე ვერავითარ შემთხვევაში დღემდე ვერ მოვიდოდი. მე რო ვიყო ნანისნაირი ძალიან, უბრალოდ გენეტიკა არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ არ ვიყო ნანისნაირი, ხო? რაც ცოტა ასაკში შევედი და მაკიაჟს ვბარობ, ხანდახან არის ფოტოები, რომ დაეჩემი თვითონ ვერ ამჩნევს, ხო, ვერ ამსხვავებს. ამიტომ მე სულ მაქვს ეს როგორ გითხრათ, შეიძლება კომპლექსი იყოს, რომ მე არ ვიყო ნანისნაირი, არ გავდე. ალბათ ყოველას ხო არის? დიდ მსახიობებსაც რო შვილები არ იყვნენ ისეთი როგორც ის, იმიტომ რომ იმას მაინც ვერ აჯობებ, იმიტომ რომ იმან თავის სათქვა და ამიტომ ახლა შენ უნდა პატარაზე გამოხვიდე იქიდან. არც ნანის რეპერტუარი არ მინდა რომ ვიმღერო, იმიტომ რომ მე ჩემი მინდა და მე ამას მივახცი, იმიტომ რომ მე რაღაცები გავაკეთე ჩემს მუსიკალურ და ჩემს რაღაც შემოქმედებით ცხოვრებაში, რომ მე პატარა ჩემი სიტყვა მეთქვა.